Ираклий Аласани Аролан Дахалаяс дебатебши იწვევს ზუგდიდში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი თანახმა დებატების ნებისმიერ ფორმას დათანხმდეს. Საუბარია როგორც ცენტრალური არხების, ასევე ადგილობრივი ტელევიზიის ეთერზე. Аласанია სურს, რომ კონკურენტ ნაციონალური მოძრაობიდან ხელისუფლების შეუსრულებელ დაპირებებზე საუბროს. Მე ვთავაზობ ჩემს ოპონენტს დამიჯდეს დებატებში, ეს იქნება ადგილობრივი თუ რომელიმე ნებისმიერი ტელევიზიით. Მე მზად ვარ და ვთავაზობ მას დავჯდეთ დებატებში, რათა საზოგადოება მოგვისმინოს ორივე მხარეს. ვისაუბროთ, ვის რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენი ქვეყნისთვის. Მიუხედავად ყველაფრისა, მე პატივს ვცემ ჩემს ოპონენტებს და მინდა ახალი კულტურა დავამკვიდროთ ზუგდიდში. მთელ საქართველოში, როდესაც ოპონენტები ხალხს ვუხსნით, რისი გაკეთება გვინდა. ამიტომ მე შეთავაზება ვთხოვ, რომ მიიღოს ჩემმა ოპონენტმა, განაცხადა ალასანია. დებატების შესახებ განცხადება მაჟორიტარობის კანდიდატმა ზუგდიდში, აფაქიძის ქუჩაზე ამომრჩევლებთან შეხვედრისას გააკეთა. დასაქმება მიუწვდომელი ჯანდაცვა და განათლება, ეს იყო ძირითადი სასაუბრო თემები ამ შეხვედრისას. მე მინდა ჩემ ოპონენტს წინადადება მივცე, რომ ძალიან კარგი იქნება თუ გამოიყენებს ამ შესაძლებლობას და ჩვენ დებატებზე დავჯდებით. ეს იქნება ადგილობრივი ტელევიზიით, ნებისმიერი ტელევიზიით. მე მზად ვარ და ვთავაზობ, რომ დავჯდეთ დებატებს და საზოგადოება მოგვისმინოს ორივე მხარეს და ვისაუბრებთ, ვის რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენი ქვეყნისთვის. მე ვარ ის ადამიანი, რომელიც პატივს ვცემ მიუხედავად ყველაფრისა ჩემ ოპონენტებს, იმიტომ რომ უნდა ახალი კულტურა დავამკვიდროთ ზუგდიდშიც.